მოგესალმებით მეგობრებო, გიბრუნდებით ისევ The Forest-ის ვიდეოთი ნაწილი 8. მიესალმეთ ბიჭებო. მოგესალმებით, მოგესალმებით. აუ, დაიჭამეთ? კი. დაიცა მე შევჭამ ერთ ფოთს. წინა ეპიზოდი ძალიან მაგარი იყო, ხო? რას იტყვით? წყლის რაღაც ვიპოვე, ვისაც არა გაქვს ნაყური ყარჩვილი და პარტეხი და გადაიდით და ამ ეპიზოდში რას ფიქრობ, რომ დავხუროთ? ხო. ნახოთ. აჰა. რო ავალთ, ჩავხტით კანიონში, გავიკეთოთ ყველანაირი ბრონი და დავხუროთ. ჰა, არ შემიჯამოთ ბიჭებო. კაი, წავედით. კარგით, გაიკეთეთ საყვინთები და წინ მეომრებო, კაი ხო ღადაობთ. თილ ზონაში შევდივარ. ჩემი ბიჭებო. ბიჭო, რაღაცა ისეთი სუნი მცემს, რომ აქ დავიკარგებით და დავიჩხობით. კი არა, დავიჩხობით. ხო და დაგვერხება. სოსო აქ. აა აბა, გასასვლელი. ე, ბიჭებო, ეს სასასვლელი ვიცი. სადა ხართ ბიჭებო? მაღლა მოყვინით, მაღლა. აქედან ავდივართ ტბაში. ეხლა. გავიგონდე მალე. ეხლა წავედით რა. უკვე დროა. ბატებს უკვე. სახლში ამოდით? ხო. აქეთ წამოდით, აქეთ წამოდით. მან რო გვინდა? აქეთ წამოდით. ბიჭო, იქ რამდენი სახლები გვაქვს აშენებული, რო ვასეივებით და რაღაცები. რა გვინდა ჯერ მალე ვუსვამ. აქეთ, მოდით, მოდით. მოვეღამე. ეს daylight რაღაც ბრიტქესი უნდა ავუწიო, მანდ საჭირო არის. ეხლა რას იტყვი ისა ბლუეზი და რას იტყვი ბროლა? რომ გავიმეოროთ კანიონში ჩასვლა და დავხუროთ. იქ უნდა წავიდეთ ზევ, იქ უარს ვამბობ. დავხუროთ წინაზე არ ვიყავით? თუ არა, იქ უნდა ჩასვლა გვჭირდებოდა. ბოლო ჯერღა უნდა კანიბალებო. ესა. შემოგვივარდნენ სახლში. ომნიმენ. ნუ. რა ცუდია ბოლო ჯერღა ვხედავთ აქაურობას. ო. რა კაი ბაზარი. მაგრამ შეიძლება ბოლო ჯერ არ ვხედავდეთ, იმიტომ რომ შეიძლება ამ ჯერად არ კი არა, არ როგორ ვთქვა. ანუ ვერ მოვახერხოთ დახურვა. იმიტომ რომ ძალიან ძნელია. გზაში უნდა შევებრძოლოთ 5 თუ 6 ბოსს. მაგას დამატებული იქ ბოლოს რაღაც ბალღი რო იმას. ბიჭო, მან დაგვჭირდება რა მთლიანი არმორების გამოყენება რა თქმა უნდა. ხო, მანდ მთლიანი არმორები უნდა გავაკეთოთ, აბა ისე ვერანაირად ვერ მოუგებთ მაგას. ანუ მე და ბროილერას გვაქვს დახურული. ხო, ბროლა? ერთი ძველი არა გაქვს? მოდი. ხო და ბოლოში არის ძალიან ძნელი. ნუ ეხლა ამ ეპიზოდში აუ ბოლოში ბიჭო იგეთი ის არის. Final boss-ი. ვრცელიც არა იყოთ ბიჭო, აღარ შემიძლია უკვე წალა, მაგრამ მშლდება. ვერ მივსებს ზან. აა ჩემ ლიუსი ემზადება. წამო დავიძინოთ რა. არა, არ შევჭამო, შაჭამა და გაიქცა არ შევჭამო. კაი, წამო, წამო. ერთიც აუ ეხავე დაიცა ხორცი მაგ, აჰა, დავუდებოდი. შევჭამ. უკვდებოდი ბიჭო. აუ ე კანიბალი რაღაც მოვიდა, მიუნგრევ ნეკნებ ერთი. ვის რა მეწამე. ვაიმე მე შენი დედა ვატყიბე. ვაიმე რამდენი არიან? მე გაიქცა. დაიცა დავეხმარო ბროილერს. შეგენია. კარგი, ბიჭო, წავიდეთ ახლა გასახურად რომ ის არის. წამო ეს ოთახში არ ბიჭებო help. მოვდივარ. აქა ვარ. ენერგია აღარა მაქვს და ვეღარ დავწყავდი. გათენდა რაღა აზრი აქ დაძინება. წამოდითო, წამოდით ერთი დავიძინოთ. ეგ არის. ეგ არის გათენა ეხლა წამო საქმე შევუდგეთ. წამოდი, წამოდი მართლა. არმორს დავიკრაფტავ რა. ბიჭო, რა არმორს იკრაფტავ შენ? ძვლებით. ძვლები. მაგრამ ძვლებით რა გინდა ბოსების არმორი არ ჯობია მაგას? ხო, მაგრამ და დედამ ენანება. რა იყო თო ამაღებინათ ცოტა. რამდენი ჩემი ძვალი უნდა ხომ ერთი რა? რამე არმორი მაინც რო გავიკეთო, ე? 7. 7 მარტო ძვალი ჯემალი უნდა? ორი ძვალი მომერა. ძვალი და რა უნდა, აბა? ძვალი და ქლოთი. სამი ცალი ქლოთი. კაი, დაიცა. ცოტა ორი ცალი ძვალი მომე ნიკა. აჰა, მოდი აიღე სოსო. ბიჭო, მიკეთია? აა, აქ არის აი. ერთიც მინდა. ცოტა. ა და აღარ მინდა, აღარ მინდა, აღარ მინდა. ბიჭობო, ეხლა მე კიტკეტებს შევჭამ. ნუ წავედი რა, მე კანიონში დაბლა დაგელოდებით. ოთხი ცალი ძვალი არა გაქვთ? ა ვაფშე აღარა მაქვს, სულ დავკრაფტე. კაი, არა უშავს. ბიჭობა, თან იქაც დარესეტებული იქნება თვითმფრინავში წავალ რაღაცეებს ავიღებ. ხო, მოვდივარ მეც მინდა. ჯოხები წამოიღეთ იქ, რომ ის დაგვჭირდება. მაქვს მე ჯოხები. ხო, მეც მაქვს. ის დაგვჭირდება, რა ქვია, ბევრი მეც ამ კარვები და ისინი. ნუ, მაგრამ გზა არ ვიცი ზუსტად სად. რა, კანიონი? ხო, ანუ კანიონში რო ჩავყვინთავთ, საით უნდა წავიდეთ. აა. ო. აა, ეგ დიდი არაფერი არ არის. ხო. თვითმფრინავი სად არისო? ე სად მომიყვანეთ? აქეთ გამოდით, სად მიდიხართ? მოდით. მე კანიონთან მივდივარ. რაგე თვითმფრინავთან უნდა რასა, მივიდე რა? თვითმფრინავთან უნდა მივიდე. შენ მოყვებოდი. სად მიდიხარ? არაფერი არ არის. მოდით, წავი ზაკუსკოთ. კარგი, მოდი, მოდი, მოდი. ეს თვითმფრინავში ასასვლელი რა ცუდად არის რა. მე გარ რასა, მე ესე კარგად არასოდეს არ ყოფილა. ალბათ შენ დამოღამე ამოდროულად. კაი, მოლოტოვებისთვის აიღეთ რაღაცეები, ე? კაი ბიჭო, აი გაგრძელეთ. მოლოტოვებს დავქრაფტავ და ამ ბოდიშსაც ავიღებ. მეც ე. აჰა, აჰა. მოლოტოვები ძალიან დაჭირდება. ბიჭო, წვიმა აუ, კარგი ბიჭო რა, ყველაზე მეტად წვიმაში ისე არ მოყვარს რა. ერთი მედიკამენტსაც გადავირჩავ. და ამას აუ. არა, რად გინდა კაცო? იქ იქნება აუ, რა მაგარი ადგილებია, იცი? მაგრამ არა. კაი ბიჭებო, მე გადავალ ბარემ, ჩავალ კანიონში. სად მაგრამ რა ვიცი, კანიონში ჩადიხარ, დაგველოდე. დაიც ხოლმე. რამდენად გამომივა ისე წადი ბროლა. რა? წადი გაიარე. აიმე, არა, დავცურდი, დავცურდი. არა, არა. ეგე. ბიჭებო, ხის სამპლები არა გაქვთ? რა ხის სამპლები წამომაიდაო? ბიჭო! აკო, ეს ნაჯახი შენცა გაქვს? აბა? ნახე, ეს არ ვიცი საიდან მაქვს. ეს საიდან ავიღე? ე, მეც მაქვს ეგა. რა? რასტი აქსე. არ მახსოვს როდის წამო, აბა, ავიღე, რა, მაგა რა ჯობია. აგე ბიჭო, ბოსი, ბიჭო. რასა მოთან ბიჭო ძლიერი. მაღალი ბოსია ეს. გაიკიდა. ბიჭო, ეს აი რა შარზე არის. ვა, აბა გავწესოთ ბიჭებო. აუ, რა ჯანწია. რა ჯანწია? რა ნელა იქნებს რა. ბიჭო, მომკლა ე. სამაგიეროდ ძლიერია. გაციცლებ, გაციცლებ. ამაყენებ, მე ჯემალი რასაც ვიყავ. მოკვდება ეს ახლა. დავაი, დავაი, დავაი. შენი აი აი. აი ეგ. ბიჭო, ამან რაღა უნდა ჩემი. ყველაფერი მაგიბრალია. ბიჭო, არ მაყენებთ? გასამო ჯემალი მავკვდი. ბიჭებო, საჭმელი გაქვთ? წამიღო წყალმა, ამაყენებ. აი მას დააჭერით იმ ყველაფერი. მოდი, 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 გაყენებ. ბიჭო, ეს რა ბრონი იყო? ეს რა ბრონი იყო ეგრე ერთ დარტყმის გამიმტვრიეს მოკლედ. არა, ეგ ალბათ ბიჭო, ეს ცოტა სუსტია, მაგრამ მაინც კარგია რა. სულ არაფერს. არა, მაგარი ბანძე ნაჯახი ვინ არის? ბიჭო? ეს ვინ არის? ამა დაახვევინეთ ამას რა. წუკანა ესა. ბიჭო, გაიხარეთ, მაიმე მომკლა კინაღამ, რა ვიცი. მეო. ბიჭო. არა. ძალიან ნელია, მაგრამ ძალიან დიდი დიმეიჯი აქვს უყურე ხეს რა. ძალიან დიდი დიმეიჯი აქვს. ხეს რას უშვება? ეს როდისავი რა არ მახსოვს, მართლა გეუბნები. გამოშიგნა მე არ ხემნა. აბა. დიმეიჯი აქვს კარგად. მაგრად ანუ. ეს ბლოკი აქვს ბიჭო, ბლოკი აქვს ბოლომდე, ძალიან მაგარი ბლოკი აქვს აი იმ ნაჭარს. ბიჭო, ცოტა სპიდი უნდა მოვუმატო ამას, ე. ე ამას თავი წააჭერეთ ბიჭო, ბიჭებო? ხეს რო ჭრი ითრის ამ სგა? არა, ფარი არ წამიჭირა, კიდე კაი ხარ. აკო. ბიჭებო, ამას მიხედავთ. თრის ეპლს. თრისებრ რა გინდა? ეს ნაჯახი უნდა გავასწრაფო. 80 თრის ეპ მაქვს. მაიტა მომე ერთი 10 ცალი რა გთხოვ. ბიჭო, ეგ რაში გჭირდება მითხარი, მოცე. უნდა ავასწრაფო ეს ნაჯახი გთხოვ. აბა მითხარი მეც როგორ ავასწრაფო მჭირდება. აა ბიჭო, ნაჯახი თუ ბოლომდე ჩადები, მერე გაგაძლიერებული. თრის ეპლს და ბუმბული. არა, ბუმბულები თუ ბოლომდე გაქვს გაძლიერებული ის მაინც რა ქვია, დემეიჯი ვეღარ გააძლიერებ, სისწრაფეს ვეღარ იღებ. დაგეძინაო. რა? დაიწი. რა? უი. ბიჭო, მაგის გაძლიერებას არ გირჩევ, რავი, მაგ უნდა გამოიყენო ბრძოლაში. ძალიან დიდი დემეიჯი აქვს და რატომაც არა. მაგრამ აბა მეც დამჭირდება ისე და გამახსენე როგორ უნდა გასწრაფება, ბუმბული გჭირდება. ხის რაღაცა უნდა. ხის რაღაცა რა? ვსიო. ხის რაღაცა რა? ე რაც მომეცი ეგ. ო ჯიგა. დავა ეგ უნდა დავქრაპტო, ბოლომდე უნდა გავაძლიერო სისწრაფე. მეც, მაგრამ დემეიჯი აკლდება, ეგ არის ჩუდი. ბიჭო, ბლოკი აქვს ძალიან მაგარი და ეს იმიტომ მინდა. მე მარა დემეიჯ ვერ დამაკლებენ. აუ, აი ბიჭებო რა, მე უკვე კანიონში ჩავედი და რავი დავხურე უკვე თამაში, მოვკალი ის ბოსი რავი რა გველოდი? რაუ შენ არ გველოდებოდა. ო, როგორ დახურო მაგას? ბიჭო. თუ იდგებით და რა ვიცი. ბიჭო, ხო უნდა მოვემზადოთ მათ ჩასწვლელად, ეგრევე ხელცარიელი ხო არ ჩამოხდებით. მე იმდენ რაღაცა მაქვს უკვე. ორი დიდი ბიჭო, რა ხდება? მკლავენ. აი, მკლავენ? რა მოდი აქ. ბიჭო, დიდად არ გასწრაფდა, მაგრამ მაინც მაგ ეს რა არის? ეს როგორ უნდა გამოიყენო, ბიჭო? რა? აბა უყურე, ძლივს ვიქნებ მე. ბიჭო, ბიჭო, გედეკეტაო. ეს ოთალია კიდეო. სად ბიჭო, საჭმელი თუ არა გაქვს ხელები დააჭერდებ ფეხები. მოვიდა ბიჭო. მოვედი ბიჭო, რა ხდება? შენ შარზე ხო არ? ერთ ჩამაიუყივარ. აი ხო, გავშალე ჩამა იმას. Sorry. უკვე რა პოზაში მოკვდა ე. ბიჭო, იმას უყურეთ ე? ნო. იმ ხო ხედავ? აი მეილ ბოსი დასპაუნდა, მამალი ბოსი. და ვარდება, აი ეხა ვხედავ ჩემ. ეხლა რო გადავხდეთ ხო ჩავხტებით ეგრევე წყარში. არა ბიჭო. ბიჭო, რო გადმოხტეთ მე გაგაცოცხლებთ. რო უნდა გადავხდე ბიჭო. მოდი აქ. ვაიმე, ვარდება. მეილ ბოსი ჩამოვარდა. ბროილერ არ მაზღვევო. ხო, მაგას გეუბნებით რომ სპაუნდება ჰაერში და ვარდებიან მანდა. აი ეგრეა. ბიჭო, მე იქიდან უნდა ჩავხტე სახალისუ. სახალისოა უფრო მაქედან? მარა, მოდივარ მე დამელოდე. მოდი. რა გინდა ჯემარა? ეს მეილ ბოსი მოუკლა თუ დაგელოდეთ? დაგველოდე. დაიცა ბროლ არ ჩახტე ჯერა. შოუ. არა, დაგელოდები. მასტერ-კლასი ვაჩვენოთ ხალხს. მარა? აუ, რა ცოტა სიცოცხლე მქონდა ბიჭო. მაგრამ მაინც უნდა მოვკლე მედიკი რა დავდო. რა უნდა მოკვდეთო? რატომ იქნება წყალში ხტები? დაგეგმა ყველაფერი. მეეჭება. ე, მიყვრე და ისწავლე ომნი. ვაიმე, ორი მეილ ბოსია ბიჭებო აქ. იაოი, ჩახტე შენ დახურე თამაში და ჩვენ ვერ დაგვლოდები. აუ, ეს მაინც რა ნელა იქნევს, მაგრამ ბლოკისთვის მინდა ეს ნაჯახი. ძალიან ძლიერი ბლოკია. არა, ბევრად სწრაფია ბიჭო ჩემი აზრით. მაინც ნელია, მაგრამ მაგარია. კაი, პირველი წახვალ თუ ბიჭო, მაქედან უნდა ჩახტე? მარა. ეს უნდა გაცურდე და იგრე? მარა. მე მეგონა პირდაპირ უნდა ჩახტომილიყავი. არა ბიჭო. მაერი თვინა ვაშენებთ. ბიჭო, ეს კანიბალები მაგრამ მომროა. აბა წავედი. წამ მოგდე უკან. დავიდა. ე, ვერ ავხდები. კიდე კაი. ეს დააჭირ. ხო, არა, ეს არ უნდა აჭირო ხო, წყალში ჩახტა. Face. მე ჩახტა. იმენა, აი, ხო ერთთან ჩამოვყი. პერფექტ. ხო, იმენა შიგნით ჩახტა. ბიჭო, აი ქევში ხო არ ჩავიდეთ ე? სად? კაი, დავასეივებთ ბიჭებო. სად ქევში? ოპა, აქ სახლები. აგე წყალში ქევია ძმა, აგე. მაქედან იხურება ძმა. მაქედან? არა, მაქედან არ იხურება, აი ჭიშკარი რომ არის მაქედან იხურება. აქედან იხურება. ჭიშკრიდან უკვე დახურული მექნებოდა. ჭიშკარში წამო ჩავიდეთ ჰა. ჩავედით. განა დაგველოდება. აა, ავტომატურად გაიკეთა ის, აი არ გინდათ თქვენ გაკეთება. ბიჭო, აქედან პროსტა საით უნდა. ხო. მაგრამ ეხლა სად ავდივართ? თუ ჩავდივართ მეორე. რავი, რაღაცა დიდ იმაში. ბიჭო. კაი, აბა წინ გავცულოთ. გვეყოფ გზა, მოდი უკვე ნახევარზე მაქვს თითქმის. არა, შევისებ. აქ ვერ ხსნი? ვერა. ბრალა, მეც ნახევრამდე მაქვს, არა უშავ. მე მაქვს შენი იმედი, მე და შენ რო დავხურეთ, მაგ დროს შენ გამოკრევი და აუ ეხლა ეგ რო დავიბრიდეთ. ჯო, მე რაღაც ტაქტიკები მაქვს რომ დავხურა ეს თამაში. არანაირი ტაქტიკები, ბრძოლები, არანაირი ტაქტიკა. აბა ბრძოლებით ვერ მოვიგებთ ნიკა. გინდ სულ ის რა ქონდეს, საუკეთესო აბჯარი. რასამ გავიგუნდეო? რას ჯემალი ους, მა რატო ეგრე მოხია? აა, აგე ვხედავ რას. შიფტი შეინახე. აი ბიჭო, გამოვედით. ნუ შიფტით მა ვარ, მაგრამ მაინც მასრებთ ბიჭო. ბიჭო. იმა იყო. ჩემი კაცი მგონი მსუქანია ბიჭო. ბიჭო, რა ხმები ის? ბიჭებო, აი აქედან ხო იხურება. ბიჭო, ცუდი ხმები ისმის ე რაღაცა. რაღაც არ მომეწონა ეს ხმები. ნელა შემოდით, ნელა. არ გინდათ ჩქ. ბიჭო, ბავშვი გადავარჩინოთ თუ არა, რა ვქნათ ეხლა? ბიჭო, გამართვე, მოდი ახლა. მოდი. გამეყენა. აუ, ბიჭო, კანიბალები. ვა! შენი კაი, შენი კაი, რა მომკლეს. მომკლეს, ბიჭო. ამათი. შურ ვიცი, არა, ჯოხი თავში. იმეების გამოკლა მოიწევს თვალებს. ბიჭებო, გენაცვალეთ. გამოშიგნეთ ამათ. სად? ვა, ნიკა, სორი. მე დაგარტყი შემთხვევით, ეს რა სორი. ძლიერები არიან? მომკლეს არა, სოსო ბროლა მომკლა. ბიჭო, ბროლს რა მალე მიტეხავს ესა? კაროჩე, მე ორჯერ დამარტყა და აღარ. ბოსის არმორს ვიყენებ რა უკვე. დამეხმარე. უ, გამანე ბოსა მან თავი ბიჭო, ინახე. აუ შენი მოდი არ ეგ. ბიჭო, 10-ვე ბოსის არმორი გავიკეთე. არა, ჯერ არა. უკვე გავიკეთე. აი ეგ. ატოს უყურე რანაირად გამოიყურება. ასამ. სერიოზულ? ბიჭო, საიდან მოვედით? აქედან თუ იქიდან? აი სკლეროზიანი ესა. არა, თუ დამელოდებით, კარგს იზავთ ბიჭებო. ბიჭო, კინაღამ ჩავუყრდი, დაიცა ორი გასასვლელია, მან რაღა მან გაიქეცი. აა აქ არ უნდა, აქ არ უნდა ჩახვიდე, აი ეგ უნდა. აა, ეს ერთ და ერთი. ჰა, წამოვედი, ჯემალი. ბიჭო, რო არ მელოდებით, გამაცადე. რა? ბიჭო, ერა კასეტები არის. მაგას უნდა უყუროთ. ხმები არ მომწონს მაგრად. აუ მეც ხო რაღაც ხმები ისმის. მეშინია. მე ეგეთი არმორი მაქვს ასხმული, რავი, რამე მქონდა რა. ბიჭო, დაგვერხა. არა, არა. აქ აი, ჩვენ გადავდით რა, რა პრობლემებს ეძებ. ბიჭო, აგი ეს უნდა აგვეღო რა, რო დაცოცავ რაღაცეებზე, საჭირო არ. ეგ ვერ ვიპოვეთ, რავი, რამდენ ქევში ვიყავი შესული, აბა არსად არ. ან სადღაცას იყო და ჩვენ გამოვრჩა. ხო, მართლა. დაიცა აქ წესი თუ ეჭველი სადღაცას იქნებოდა და ჩვენ გამოვრჩებოდა, იმიტომ რომ რაზე ვიყინები? ცივა და იმიტომ. მერე რა ისე უნდა გამართო? ამხელა ბიჭო, კანიბალები. გამოიქეცით რა. ხო, ლე. დასამო ჯემალიუს მოჰკლეს რა უნდა გამოვიწე. ბიჭო სამი დარჩა და ენერგია აღარ აქვს. არიან. აი ეს არ მახსოვს არის. არა. აუ, წამო წავიდეთ რა, ძალიან ბევრნი არიან. გენაცვალე. ბლუეს აგე კიდე აი იქ ორნი არიან, წამო მაიდა გამოეცალე ჯემალიუს გამო. ერთი ამათი. არა. არა, მე აქედან ისე არ გავალ, რომ ესენი სულ არა მოვიჯვიდეს. კარქივი რა გადამეკიდე შენი. გაიცა? ენერგია ავივსო, ამას რა სულსო აი ახლა ჩემი კაცო. აი ეგრე გინდოდა არა? აი ეგრე გინდოდა. მოდით ახლა ბიჭო, თქვენ ბიჭო ესენი ძლიერები არიან. აი ჯერ. კაცო თქვენ ჩაუბრეთ. ბიჭო რა მხელა. შენი წყალი და შენი ბიჭო, ერთ-ერთს გავუხლეჩავ ეხლა. ვერ გავხლეჩავ? ვადი. წავედი რა, წავედით, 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 წავედით. ბიჭებო დავასეივეთ. დავასეივე. მეც დავასეივე. აი ესენი გავტეხოთ რები არა, არა, ფერიც არ არის. წამო გავიქცეთ, მაინდა მაგათ ნერვები არ არის. კაი ეს რა. წამოდი ბლუეზ. ამას უყურე. ბიჭო, ეს სადამდე მოგდევენ? აი აქ მომისმინეთ ბიჭებო, აი აქ რაღაცას გვერდებზე ეძებეთ კარტა. კარტა? ხო. იქ შესასვლელად დაგვჭირდება. არ არის. გვერდებზე კარგად ეძებეთ, კაცო. არ არის და. მგონი აიღეთ აღარ გახსოვს. არაფერი არ არის. ამ დაგვერხო? ეს რა არის? ჩაუფლავდით? რაღაცა ავიღე. აბა მოდი, მოდი. ფოტოა ეს დაგვჭირდება. აქ იყო ეგ კარტა თუ ნეტა იქ. აუ, თქვენი მოდი აქ, აბა. ამა რატო ბიჭო, ბანდა მოიყვანა ტიპმა ჩემი. ხო და ეგენიც მოკვდებიან ბიჭო. ამა იყო ეს. არა, მოთმინება ამევსო უკვე, მოდით. მართლა და მართლა ის რა ამხელა ტიპია? მოდი აქ. გასამ ჯემალიუს მე მომგალია. ჩვენც მოდი. ის გამექცა. ის ხომ მოვიხსენე. აე! ოე, ოე. რა დებილი იქნები. ხელები შენი. გამლეწეს ნეკნებში. რა ხელა იყვირა. ეს არის. კარტა სად არის ბიჭო? მგონი იქ უნდა გვეპოვნა კარტა. სად? ბიჭო მე ვიცი სადაც არის. აბა სად არის, სად არის რა ვერ ვხედავ. ის YouTube ტიუტორიალებით აკეთებს ყველაფერს. ნა არა გერით. აუ, წყალი მინდა. ბიჭებო, ის ადგილი სად იყო, საიდანაც შემოვედით, თუ გახსოვთ? ო, წამოვიცი. ბიჭო, ხო არ ავიღეთ გზაში, აბა შეამოწმე ინვენტარი, რავი. არა, იქ ეს გამომიჩვენებდა მაშინ რომ დამედო. ხო, გამოგვიჩვენებდა. ხრამში გადავადით. მგონი. ბიჭო, ვაფშე უკან დავბრუნდეთ და რომ მოვალთ ხელახლა შემოვიდეთ და ვიპოვეთ ყველაფერი დავჭირეთ ყველა. რავი, აქ ვართ ბარე, მოვა და. წესით მეც მახსოვს რომ იქ უნდა იყოს, რატო არ არის? არა, საიდანაც შემოვედით ის ადგილი თუ გახსოვთ. ნიკა, მე აქ ვარ, საიდანაც მოვედით. თუ არა? მგონი ეს იყო. არა, აქ არა. აქეთა მხარედან მოვედით, ნიკა. ხო, გავიგე სოსო. ავტომატურად. ავტომატურად თუ იკეთებს, რატო აღარ იხსნის? ეგე ხო აქედან შემოვედით. წამოდი ჯერ მალე. დაიცადე, აბა ჯერ რომ მეძახით წამოდიო. გზა არ ვიცი და რა ვიცი აბა ბიჭო. აუ, აი, აუ. ე ვინ არის, იო, ე ვინ არის? სკლეროზა. ნაცადით ვიპოვი ახლა. სუნით მივაგნებ. ოკეი. ბიჭო, აქ ხო არ უნდა აუ, felt after saying that. აი ესეთ რაღაცა ჩაღრმავებულში უნდა იყოს. მერე აი ეგ? ბიჭო, რასა ფეხები დამტყდა. აქ არ არის. არ არის ქვემოთ. სულ იქით ბიჭო, იქ გადი ზემოთ კაცო. სასასვლელი რო ავედით? ჰა? ბიჭო, აქედან ჩამოვედით. აქედან მოვედით, რა გჭირთ? ოიმე. დავიმდუბრეთ ხო კიდე. რასა ძვლებია ეგ გდია და არავინ ღეო. ბიჭო, ეხლა მაქვს ერთი იდეა, წამოდით, აბა წავიდეთ იქ, რა ქვია. საიდანაც მოვედით. თუ ეხლა მანდ მიდივართ. ხო. ეხლა მანდ მოვიდივართ. ბიჭო, ის შეიცვალეთ, ე ჟანგბადის ისა ნახევრამდე გაქვთ და არ მოკვდეთ. ხო, შევიცვალე. წესით ვიცი უკვე სადაც ხარ. ბიჭო, აი რა ცუდი ხმები ისმის. ნესმო, ველოდებიო final boss. მთავარ უფროსი. ერთია მეუღლე. იპოვე უკვეო? უკვე როგორი ადგილი აქ უეჭველი უნდა იყოს რამე. აი ესეთ ადგილას უნდა იყოს. აი აქ. კი იქ არ ორი წამი. რაღაცა ფოტო ვნახე, კი იქ არ დაჩვენებ და სად იყო? აბა, რა ფოტო, სად არის ფოტო? ეს რა არის? აა, რავი ფოტო როგორ მოდის დაიცა? ანუ ინვენტარი გავხსნათ. არა კაცო, ეს არ არის. აბა აიღე ესე. აა არა არა ეს რა არის? სად არის ფოტო ჩემი? მაინც და მაინც ის არ არის ამ ოთხიდან. არა, არა მაქვს მე მაგეთი არაფერი. ბიჭო, აქ დაბლა ჯოხები და რაღაცეებიც არის და აქაც შეიძლება რომ იყოს. ხო. ხო, აი იმ წამს არა. აი ვანათებ. ეს აღარ მინდა. ჩაკ, უკვე დამპალი. კაროჩე ეგ აქ რა ის ფოტო. რას აქვია გაქრა? აღარა მაქვს ხელში, რა ვიცი. აი ბიჭო, სადღაც ესეთ ადგილას იყო. Keep spinning now. ბიჭებო. რა? ბიჭო, ხო გახსოვთ, ბოსი სადაც არ მოუკალით. ეგ მანდ იყო, მგონი. ბიჭო, მოუკვდი და მოდით რა. სად? ჯო იქ რო ვიყავითო? ხო. მოუკვდი და მოდით რა. ერთი წუთი, სოსო, ე. მოუკვდი და მოდით რა. ტიკტოკი რაღაც ქროლობს სანამ პირაც და. სად ნიკა იმ წინა ქევში რო ვიყავით წინა ეპიზოდში? ხო, ხო. აბა უყურე, ეხლა მანდ როგორ დავბრუნდეთ? აუ ბიჭო კვდები? გაიგეთ? მაგარი მშიერი ვარ და მაგრად მწყურია. აჯამი. სად არის აქ ასასვლელი? რო გავიკვირდე? ადი მაღლა, ადი. თან ვიყინე. რა. სიო, დაგვერხა. ყველაფერი ნიკას ბრალია. დავხუროთ ეხა და. სიო. სიო. აქ სრულდება. კარიერას აქ ვასრულებთ. არა, ასასვლელი ვიპოვე. ავედი მე. ანუ წამო, არ ვასრულებთ არა კარიერას. მეთქი აქ დავასრულე კარიერა. ავიდეთ. რა, რატო ისე იქნებ ფეხებს რა იყო? დავინახე. რასა მომაუკვდი? მიკბინე ნიკაო. მიკბინე და ნიკა გამაიკარე. მოვიყინები რა. ე ბიჭო, იმ ბოსთან იყო არა ეგ გიხარით თუ რაღაცა. ხო ბიჭო, გამახსენდა რა. ეხლა შემდეგ ეპიზოდში უნდა ავიდეთ აქედან. შემდეგ ეპიზოდში უნდა ავიდეთ აქედან. ის ბოსი უნდა დავამარცხოთ და იმ ქალს ხელიდან უნდა გამოვაცალოთ ისა. ნახეთ, ისა. ბიჭო, მოდით უცებ საჭმელი ვჭამოთ რა. ეს დააფიქსირე რა. ეს დააფიქსირე გთხოვ. აუ ბიჭებო, მაიტე რამე დადეთ რა, კუჭი მიხმება იმენა. მაი არა, ბიჭო, ხო გითხარით რომ დაკალით კანიბალები მეთქი. დავდე. გენაცოალე. შემთხოვით ბიჭებო. მიდი შეუბერეთ. აბა, სირც. ფოთლები არა გაქვს. აჰა, მაშინ ეს დავანგრიოთ. ბიჭო, აღარა გვაქვს რა არაფერი. ჯიმები ხართ? მოვკვდები ეხლა. მე ჩემ ფეხი აღარა მაქვს, რა დავდო მერე? არაფერსაც არ ჩავდებ. ჩაადეთ ბიჭო, აღარა მაქვს არაფერი. არ დაანგრიო. ნუ ანგრევ. ნუ კიდე კაი. მაიტა რამე ჩადეთ, თორე მაგ კვდები. წეღან იდო, მაგრამ არ შეირგე. ვა, ეს კაი ეპიზოდი იქნება. ნო ძალიან. ვა, შეგვეშრომება. მოკლედ მე მგონი რომ დღეისათვის სულ ეს იყო. აქ დავასრულებთ მეშვიდე ეპიზოდს და შემდეგ ეპიზოდში ავალთ ამ კანიონიდან რამენაირად და ნახვამდის. ნახვამდის. და კიდე ხო, რა. ნახვამდის. და კიდე ამ კანიონიდან რო ავალთ, ისევ ამ კანიონში ჩამოვალთ და ისევ აქ ჩავყვინთავთ და იმ ქიქარდით გავხსნით იმ ნუ მოკლედ ყველაფერს იხილავთ შემდეგ ეპიზოდში. ნახვამდის. ნახვამდის.